ნიკა, ჩამოდი, ცეკვაზე გაგვიანდება. თეკლა, დღესაც შენ უნდა წამიყვანო ცეკვაზე? არა, ნიკა, დღეს ლაშა წაგიყვანს. მე გასაუბრებაზე მივდივარ, სამსახურს ვიწყებ. რაო? სამსახურს ვიწყებო? მომესმა ვითომ? ნიკა, აბა ადი და თავიდან ჩამოდი და კითხე ისევ. ნიკი, მიდი ჩქარა. თეკლა, დღეს ისევ შენ უნდა წამიყვანო ცეკვაზე? ლაშა, მართლა გასაუბრებაზე მივდივარ. ხო და ისე ნიკა, მე თუ მუშაობას დავიწყებ, მერე სულ ლაშას მოუწევს წაგიყვანოს. მე ხო ბედი არა მაქვს, არ აგიყვანე. მოიცადე ნიკა. ადამიანის ცხოვრებაში რაღაცა მნიშვნელოვანი ეტაპი დადგა. თეკლა, მომიყევი აბა ერთი როგორ, რანაირად, სად ეს სამსახურის ამბავი და კარგი, ნიკა, კარგი. ხო, როგორ, რანაირად, სად? როგორ და მოკლედ, გუშინ სახლში რომ მოვდიოდი, ერთმა ხანში შესულმა სიმპათიურმა კაცმა გამაჩერა. ხო და მკითხა. ხანში იყო შესული? ხო, კარგი, ლაშა, მაცავე. დამაინტერესა უბრალოდ დამაინტერესა თორე ისე რა. ხო. ხო და მკითხა, მუშაობის დაწყება თუ გინდაო, მე უთხარი რატომაც არა მეთქი. აჰა, ახე. ხო და ზუსტად შენაირი თანამშრომელი გვინდაო, ყველანაირ კრიტერიუმს აკმაყოფილებ, ხვალ ოფისში მოგრძანდით და დეტალებზე მერე ვისაუბროთო, ნიკა, გაჩერდი. კარგი, შენ კიდე, კარგი. ხო. ანუ კარგი. ანუ ისე იგი კრიტერიუმსაც აკმაყოფილებ. ხო. ყველანაირსო თან. ხო. გადასარე, აი, ხედავ ნიკა, ხედავ, ნიჭი არ იკარგება, ნიჭი არ იკარგება, ხო? აი, შენც უნდა კარგად ისწავლო, მერე უნივერსიტეტი დაამთავრო, მერე მაგისტრატურა, ხო და ეს ქუჩაში რო გაივლი, ესე კაცი გაგაჩერებს, სად იყო შესული? ლაშა. ხანში, ხო, ხანში შესული კაცი გაგაჩერებს და გეტყვის ჩვენთან სამსახურის დაწყება ხო არ გინდაო, ხო? აბა, ესე, აი, ხედავ, აბა თეკლასავე თუ არ იწვალე და თუ ეს არ აკმაყოფილე კრიტერიუმები, ეგრე არ გამოვა. კარგი ლაშა, შენ ხუმრობ და მე რომ წარმოვიდგინე სამსახურს ვიწყებ მეთქი, ისე გამიხარდა რომ რა ვიცი, აი თმები ყალყზე დამიდგა. ბიძია, ნახე, კიდევ ეტყობა ყალყი. აი მე თუ ძალიან სერიოზულ კარიერას არ ავიწყობ, მაგასაც ნახავთ. აი, სად არის ახლა ის გოგო? სად არის? აი ახლა უნდა სიცილი, აი ახლა გულს რო გვიხედქავს ხომ? აი ახლა უნდა გაიცი. მე მგონი ეს გოგო გრძნეულია. ბიძია, გრძნეული რა არის? ნუ ახლა გრძნეული არის რომ აი რო ხმამაღლა რო იცინის რა. აუფ! კარგი რა, მითხარი რა არის? მართლა გეუბნები რა, არ გჯერა? გრძნეული, აი ხმამაღლა მოიცა შენ კლასში არ გეუბნება ხოლმე მასწავლებელი. ბავშვებო, ნუ გრძნეულობთ ეხლა აქ ხო თქვენო? არ ამბობს ეგრე? ხო, რა ვიცი, ძალიან ცუდი თუ არ ამბობს. მე? გამარჯობა. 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 აბაზანში საშხაპე იყო გაფუჭებული და შევაკეთებთ. თუ წინააღმდეგი არა ხართ, გავაცილებ ხელოსანს. აი ეს ჩამოქაჩეთ და თქვენსკენ მოზიდეთ. აი. შეგიძლიათ ისარგებლოთ. დიახ, ვისარგებლებთ, ვისარგებლებთ. მადლობა, მადლობა, მადლობა. მე ერთი სული მაქვს, როდის ვეტყვიან ქალბატონო თეკლა, გილოცავთ თქვენ ჩვენი თანამშრომელი ხართ. ეგრევე მამაჩემს დავურეკავ. ხო მეუბნებოდა შენით ვერაფერს იზამობ, აი? ხო, აბა რა, აბა ეგრე, ხო, ნიკა. შენი ხო წყნარად იყავი, მე თეკლას მამას უნდა დაურეკო. გამარჯობა. მადლობთ, კარგად. კარგად, რა ვიცი, დიახ. ოჯახშიც არ აგვიშავს. ლაშა ვარ, კი. ხო, ლაშა ვარ. მიდის. დიახ, მიდის და ვერაფერს ვერ ხვდება. დამაცადე. არა, თქვენ არა. ხო, ვერაფერს ვერ ხვდება, რომ თქვენ მოაწყეთ ეს ყველაფერი. კი. არა, რა თქმა უნდა, რო გაიგოს, გაგიჟდება. გაგიჟდება ნამდვილად. არა, ეხლა რო მიხვდეს ერთი წამით მაინც რო დაუშვას, რომ თქვენ ხართ ჩარეული ამ საქმეში, გადაირევა. კი ბატონო, კარგი. თეკლას მამამისი აწყებინებს სამსახურს? ხო, აბა. მაგას კიდე გონია, რომ საწყალი თეკლას. ლაშა, შენ გონია მე ვერ ხვდები, რომ მამა ჩემის დამსახურება იქნება სამსახურს თუ დავიწყებ? როგორ? რა, ლაშა, მამა ჩემს რომ არ დაეწყო თავად ერისთავებს, ეს არ გვეკადრება, ის არ გვეკადრებო, არც ვიჩხუბებდით, არც წამოვიდოდი სახლიდან, არც იმ ქუჩაზე გავივლიდი იმ დროს, არც ის კაცი შემხვდებოდა. ხაზში შესული. ხო, ხაზში შესული და არც ვერც ამ სამსახურს ვერ ვიშოვიდი. ნამდვილად, ხო, კიდევ კარგი რომ გეჩხუბა მამა შენი, კიდევ კარგი რომ წამოხვედი სამსახურიდან მე კიდე სახლიდან და კიდევ კარგი იმ ქუჩაზე რომ გაიარე და კიდევ კარგი რომ ეს კაცი შეხვდა მართლა. აბა, რო არ დაეწყო მამა შენს რომ ეს არაო, ის არაო, ეს არ გვეკადრებაო თავადებსო, ის არ გვეკადრებაო, კიდევ კარგი. ნიკა, სანამ წავალთ ჩვენ ეხლა ცეკვაზე, მიდი ერთი რეპეტიცია გავიაროთ. გაიგე? აბა, ჰე, მიდი. 1 2 3 4 5 6 7 8 1 2 3 4 5 6 7 8 კუსლი, ცერი, კუსლი, კუსლი, ცერი, კუსლი. 1 2 3 4 5 6 7 8. კარგი. ჩემო გულის გვარახჯინა. აუ, მაცადე, ნუცა უშაო რა. ბატონო ზაურ. გამარჯობა. გამარჯობა, როგორ ახარ? კარგად, შემოგზავნი. არა, იყოს, მეჩქარება. ერთი ეს მითხარი. როგორ მიდის დიდუბელი სოსოს ამბავი? კარგად. ახალი პერსონაჟები მიაქვთ? არა. ისე მე წავიკითხე და ძალიან მომეწონა. კარგით რა ბატონო ზაურ. რა საჭიროა ეს წავიკითხე ძალიან მომეწონა. კარგად ვიცი რომ ბინის ქირაზე ხართ მოსული. რა გითხრა მოგაშვილო. არ მინდოდა შემეწუხებინე, მაგრამ რა ვქნა, 5 თვე გავიდა უკვე და რას ამბობთ ბატონო ზაურ, როგორ მერიდება ახლა? როგორ გეკადრებოთ? 5 კი არა, 6 თვეა. ხო, 6. დედას გეფიცები დღეს საღამოს აუცილებლად მექნება ფული რა, აუცილებლად. დღეს საღამოს ძალიან კარგი, მაგას რა ჯობია. მაშინ საღამოს შემოგივლი. კარგით. ისე მალხაზის და სოსოს ჩხუბი ძალიან მომეწონა. დიდი მადლობა. აბა, საღამომდე. კარგად იყოს. საღამომდე ნახვამდის. აბა, მივართვათ პაატას საუზმე, ბაბუას გავს ყველაფერში და მოეწონება. რა ხდება? ჰა? რა არის ბაბუ ეს, ჰა? საუზმე მაგართი, ბაბუ, რა რას გემხარ? რა რას გავარ, ბაბუ, რა საუზმე ვაიმე? კარგი რა, ბაბუ, კარგი რა, რა მოგივიდა რა. არაფერი მეძინა, ბაბუ, წამოწექი მეძინა და აუ რა კარგ სიზმარს ხედავდი და რა გამიკეთე, ბაბუ. რა იყო? რა იყო, ბაბუ, ვითომ მე და თეკლა მივდიოდი ზღვის პირას მივსეირნობდით. ჰა, ისეირნობ? ხო, მივსეირნობდით ზღვის პირას და თეკლა მითხრა, რომ უცბად ეხლა მე შევა ზღვაშიო. მე ვუთხარი, კარგი, შედი მეთქი. შევიდა ზღვაში, უცბად ტალღამ გადაუარა და ერთი ჩააყვინთინა. ხო, ჩააყვინთინა. მე რო ჩააყვინთინა, მე ვუთხარი, თეკლა ნუ გეშინია. მოვდივარ მეთქი, ტანსაცმელი არც გავიხადე, გადავხდი, გადავეშვი ამ ზღვაში და აღმოჩნდი უცბად ცხელ ზღვაში. ცხელ ზღვაში? ცხელ ზღვაში, მერე უცბად რა ქვია მედუზა ამეკრო სახეზე თუ რაღაცა და რა ვიცი ეგრე მეგონა თავიდან რო გავიღვიძე კარაქენი პური ყოფილა მერე. კარაქენი პური ყოფილა, ხო. კარგი რა ბაბუ, კარგი რა, რა მოგვივიდა რა, რა ვიტოვარ ხო, მაგი რა. ხო, კარგი რა, არა, ცოლი უნდა მოიყვანო ცოლი. ხა დაიწყო ეხლა და რა შუაში, ეხლა რა შუაშია ცოლი, მითხარ. იმ შუაშია რომ ცოლი რო იქნება, იქ მე მომეხათრება და ვერ შემოვა. ხო, ასეა. კარგი რა. კოტე ბაბუ. ხო, შენი დახმარება მჭირდება ძალიან. საუბრობ თუ გინდა მოგართვევს ლოგინში. მინდა საუზმე დაგეხმარება. აი მე დამეხმარე. შენ კიდე თეკლას მამასთან იყავი? ბაბუ ამას შენთან აქვს საქმე. მოუსწორდე ბაბუ, ფული მჭირდება სასწრაფოდ და იქნება. რა პრობლემაა გუგა მერე? რა პრობლემაა? საწოლში მოგასმენს მე კარაქენპურთან ერთად მოგართმევს მერე მაგ. მოგახლავე შენ პირი დაიბანე, მიდი შედი. დავიბანე ბაბუ, ჩაით დავიბანე. მეტი რა გავქნა ვერ გავიგე. ნახე რა ვსგავ, ხედე. რა ხდება, რა ფულიო, რა ფული გჭირდება აბა. 6 თვე არის ბინისქირას ვერ ვიხდი და ფული არ. აი, რას ლაპარაკობ? მე მიდი იმასთან, რა ქვია, იმ კაცთან ვისი ქირაც გაქვს მისაცემია, თუ ნამუსი აქვს, წააკითხე ის დიდობელისოსო, შეეცხრება, შეეცოდები და ერთ ორ თვეს დაგიკლებს ალბათ. ერთ თვეს ყოველ შემთხვევაში დიდობელისოსოს ხათრი დაგიკლებს და მეორე თვეს მალხაზის ხათრი დაგიკლებს ალბათ. აბა 37 ლარია ბაბუ. აუ, კოტე ბაბუ, რა 37 ლარი, 1000 ლარი მაქვს ვარ. 37. ანუ ეხლა 1000 ვარ. 1000 გაქვს. ასამ 1000. აუ, მოუნდა რა. მოიცა. მე ერთი მეგობარი მაქვს, რომელსაც ჩემი ვალი აქვს. ხო, და მითხრა, როცა დაგჭირდეს, დამირეკეო. ხო. და რაში გჭირდება ეხლა? მე მჯერა არ დავურეკავდი, მაგრამ მეთქი ახლა პატას ცოლს რომ მოიყვანს, მერე არ გვინდა ცოლი. არ მინდა ბაბუცო, არ მინდა ცოლი რა. მოდი ეხლა გუგას დავეხმარო 11-ზე, ეგრე ჯობია. კი ბატონო, დავრეკავ. მიდი დარეკე ხო. მადლობთ პატარა. მადლობთ. არ გიჩვენ მაინც, რა ვიცი, რა მადლობა გუგა პირიქით შენ მადლობა თორე ამას რა გააჩერებდი ხა ცოლი. რა შეგიძლია ცოლი. უკაცრავად ცოტა დამაგვიანდა, მაგრამ შეიძლება? კი. დიახ, ქალაქში იცით ისეთი საცობებია. ის ადგილი ხო იცით, ის ძეგლი როა, ის ვეფხი და მეორე. არა უშავს, მომზადეთ, კი. დიახ, მე თეკლა მქვია. მე ბესო. დაბრძანდით? არა, აი აქ დაბრძანდით. აქ? დიახ, ეს თქვენი კაბინეტი იქნება. ჩემი კაბინეტი და ის კარებზე წარწერა დირექტორის მოადგილე კარები შეცდომა? არ არის შეცდომა, დაბრძანდით. არა? დიახ. და რა უნდა გავაკეთო? არაფერი ისეთი. რა ფილმებს უყურეთ, სურათები დაათვალიერეთ, მეგობრებს ესაუბრეთ და მუსიკას მოусმენთ. ხო? დიახ. და რომელ საათამდე უნდა ვიმუშაო? თქვენი მუშაობის გრაფიკი არ არის შედგენილი. როცა გნებავთ მოგბრძანდით და როცა გნებავთ წაბრძანდით. ჩვენი მძღოლი მოგემსახურებათ. სხვა რამე თუ გაინტერესებთ, გითხეთ. რა ვიცი, იცით, ისეთი პირობებია, არც ვიცი რა გკითხოთ. მაშინ მე რომ გკითხოთ, თუ შეიძლება. დიახ. ხელფასი რამდენი გნებავთ? ხელფასი? რა ვიცი, იყოს 500 ლარი. 500. კარგი, თუ ეგრეა, მაშინ 400 ლარი იყოს. არა, მე 50 ლარზეც დანახმავარ საწყისი ეტაპისთვის. საწყისი ეტაპისთვის. 2000 ლარი გექნებათ. რა? თუ თქვენ წინააღმდეგი არ ახართ. მე ხუმრებით ალბათ, არა? არა, რა დროს ხუმრობა. ესე იგი შევსაფრით. 2000 ლარი. აი აქ მომიწერეთ ხელი. აი აქ. დიახ. აჰა, ხო. თუ ერისთავი, მადლობა. ესე იგი ამ საბუთს დირექტორი მოაწერს ხელს ბატონი აბაშიძე. მერე კადრების განყოფილების უფროსი ამილახვარი დაადებს რეზოლუციას. მერე ბუღალტერს გადაცემენ ხელფასის ცნობაზე ხელს მოაწერს. კარგი ქალია, ეთერი გელოვანი და შემდეგ ოფიციალურად ჩვენი თანამშრომელი იქნებით. დიახ და აი ახლა რა უნდა გავაკეთო? მე რა უნდა გავაკეთო? თქვენც ახალი ხართ ჩემსავით, არა? არა, თქვენ ხომ ჩემი უფროსი ხართ და ამიტომ მე უფროსი? აჰა. მაშინ ეს საბუთები წაიღეთ. აჰა, დიახ, და სად? იცით რა, ჯერ წაიღეთ. მე თქვენ თვითონ მოიფიქრეთ, სად უნდა წაიღოთ, ცოტა ინიციატივა გამოიჩინეთ რაღაცა თქვენითაც. ხო. დიახ. გამახსენდა. ეხლა თქვენ თვითონ გამახსენდით და ძალიან კარგი. აი, აქაც უნდა მომიწეროთ ზუსტად ხელი. ეს რა არის? ეს ერთი თანამშრომელი უნდა გავუშვათ ჩვენი და. მჭედლიძე. კარგით. ხელი უნდა მომიწეროთ. კარგი. აი. დიდი მადლობა. კარგით. კარგით. რა მაგარია! ვაიმე! რა მაგარია! ეს რა არის? მობრძანდით, დაბრძანდით. არა, ასე არ ვარგა. მობრძანდით, დაბრძანდით, რამეს ხომ არ ინებებთ? ინებებთ? კი ბატონო, ახლავე. უკაცრავად შემთხვევით დამეჭირა. ყავა მომიტანეთ ერთი. გაგიჟდება ლაშა რომ გაიგებს ამას. ქალბატონო თეკლა, უკაცრავად ძლივს გავაჩერებ. ეს ის ქალი რომ უნდა გავუშვათ მჭედლიძე. დიახ, მობრძანდით, დაბრძანდით გისმენთ. გამარჯობა. დიახ, გამარჯობა. მე ვითხოვა ამიხსნათ, რატომ გამანთავისუფლეთ სამსახურიდან. რადგან თავადის გვარის არა ვარ, ამიტომ უნდა გამიშვათ? არა, თავადის გვარი რა შუაშია ქალბატონო მჭედლიძე? თქვენ რა გენაღლებათ, მამა თქვენმა გიშოვათ სამსახური, დირექტორის მოადგილეთაც დაგნიშნეთ. მე რა უნდა ვქნა უსამსახუროდ რო დავრჩი? არა, ქალბატონო, თქვენ რაღაც გეშლებათ რა, მამა ჩემმა დამიშოვა სამსახური. არა, მე მივდიოდი ქუჩაში, შემხვდა ერთი კაცი ხანში შესული, მკითხა სამსახური ხომ არ გინდაო? ყველა კრიტერიუმს აკმაყოფილებო. რა? არასდროს არ ვაპატიებ მამაჩემს ამას. ბატონო ბესო, აი ამ ადამიანს 5 წლიანი კონტრაქტი გაუფორმეთ და არავინ არ შეეხოს, თორე ჩემთან ექნება საქმე. ნუ ჩემთან რა პრინციპში მე მივდივარ სამსახურიდან. გამატარეთ? არა, გამატარეთ. მადლობ, ძალიან დიდი მადლობა. არაფრის წარმატებები ქალბატონო მჭედლიძე. მადლობ. იქნებ ხელფასი მაინც აგიღოთ სანამ წახვიდეთ. არაფერი არ მინდა თქვენი გამატარეთ და მამაჩემს გადაეცით. უბრალოდ მე თვითონ გადავცემ. კარგად ბრძანდებოდეთ. და ქალბატონო თეკლა, ავანსი მაინც. მოიფიქრეთ, მიირთმევთ რამეს. აი ესე ანუცა, აი ვზიო ვართ ეხლა ორივე ესეც სამხრივად შეყვარებული. ხო. და ველოდებით საპასუხო გრძნობას. ხო. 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 ვა. ვა. ლა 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 ლა. არა, არაფერი ხო. რა არის იმცა, დილიდან ვფიქრობ და ბატონო, მე კიდე სულ ვფიქრობ. მოიცადე, ერთი წუთი მოიცადე რა. მოიცადე, გეკითხები ხა, მინდა რომ თეკლას რამე საჩუქარი უყიდო. ხო და იქნება მირჩიო შენ რა უყიდო, აბა? აუ, წიგნი რო აჩუქო. რა წიგნი? რა და აი, დაეხმარე გუგას დიდუბელისასა რა დაუბეჭდო. და მერე აჩუქე თეკლას. არა, ნუცა რა არის მადლობა, მაგრამ წიგნი ვაჩუქე ერთხელ უკვე და კულინარიული წიგნი ვაჩუქე და ეხლა რა ვიცი, კიდე წიგნი რო ვაჩუქო, ცოტა ის ხო არ გამოდის, რა ქვია იმას, ტავტოლოგია გამოდის, ხო. მართლა. და რა ვიცი, მე მგონი არ ღირს. გეჩხუმებოდა ნიკა. ცეკვის მასწავლებელი, აბა რა იქნებოდა? ცალ ხელში ქარი გეჭირა და მეორე ხელით მობილურზე თამაშობს. სხვათა შორის რეკორდი მოხსენი. ხო. გამარჯობა პაატა. რუცა გამარჯობა. გამარჯობა ლაშა. გუგა. გუგა არ არის აქ? არც თეკლა არ არის. ესე იგი ორი უიმედოდ შეყვარებული ადამიანის ხედხარ და საუბრობ, ხო? კარგი ლაშა ეხლა, შენი დაცინოღა გვაკლია, კარგი რა. ხო, კარგი რა. ხო. კარგი. მართალია, აბა რა არის? ნახე ბიძია როგორ უხდებიან ერთმანეთს. გვიტები ვით არიან? რა დღეში ხარ ბავშვი შენ მანდ? შენ გიჩვენა მაგ შენ დრაკონებს მიხედე თუ კარგია. უყურე ამას. წავალ მე გუგას დაველაპარაკებ. კარგი. კარგი, მიდი. კარგი, არ ენერვიულე. გუგას დაელაპარაკები თუ გუგას კარებს დაელაპარაკები? ადამიანი ნერვიულობს რაღაცას. ბარე მის გეთქვა, რა ქვია, გუგას კარებს დაელაპარაკე და ბარე მგეთქვა, რომ ლიფტი მომიკითხეო კიდე, ლიფტი მომიკითხეო. აი კიდე გემატება. კარგი აზრია, მაგრამ წავიდა ეხლა. კარგი. ფიქრობს რაღაცას ნერვიულობს. ნიკა, შენ ხო იცი ნამცხვარი უნდა ჭამო? ხო, ვიცი. ხო, რო იცი, მე ადექი წადი და ხელები დაიბანე. ხელები სუფთა მაქვს. ნახე რა, ნახე. ნაყინიც თუ გინდა რო ჭამო, მაშინ წადი ხელები დაიბანე. ნაყინი არ მინდა. ხელებს არ დავიბან და ნამცხვარი შენ მაჭამე. მომიგო, ხო? თითქმის. თითქმის მოგიგო. ერთი ნამცხვარი თუ შეიძლება. ახლავე. მომისმინე ლაშა ეხლა. თეკლასთვის მინდა რამე კარგი საჩუქრის ყიდვა, რაღაც მომზადება და მირჩიე რამე აბა. კარადა არ უნდა. კარგი, დავივიწყოთ კარადა ხო შეიძლება არა? დავივიწყოთ და სერიოზულად გეუბნები, გეკითხები, მირჩიე რამე აბა რა მირჩიე. სკამი. მაგიდა. რა სკამი, რა მაგიდა, რატო დამცინი, რა გინდა, ჰა? ეს ისე ლექსი ექსპრომტად რა. ხო თხზავ ხოლმე მე ლექსებს საერთოდ. თხზავ და? თხზავ, კი. ხო რა ვიცი, რა გითხრა, მე ცოტა არეული ვარ, პატ, არეული ვარ. ახალ სამსახურს ვიწყები, გადავდივარ და ხო იცი, ცოტა ეს არის ეს. მე რა ხდება რა, მოგწონს კარგია? რავი ეხლა მომწონს როგორ გითხრა ეხლა. ანუ არის ეხლა იმ სამსახურში ისეთი რაღაც, რაც მომწონს, არის რაც არ მომწონს, ნაკლებად მომწონს, რა ვიცი აბა. იდეა სამსახური მოგწონს თუ ის ქალბატონი, რა ქვია? ანა ხო ანა. აი ნამცხვარი. წაიღე უკან ნამცხვარი, მადლობა დიდი. წაიღე. აი დარჩი ნამცხვრის გარეშე. ხო. დარჩი ნამცხვრის გარეშე. მომისმინე რა ხდება? დავიწყოთ ერთად საჩუქრების ძებნა, აჰა, მე და შენ ვინ არიან? ვინ არიან? ვინ არიან? ბიონსე რა გოგოა? ეხ ჯეიზი. რა დროს არა ვარ ახალგაზრდა? ეს ახლა ვარ ჩემს. მოდი დაჯექი, მოდი. ჰა? როგორ ახარ, ჩემო? აი, ჩემო როგორ ახარ? როგორ ახარ? რა ვიცი, როგორ ახარ სახლში? ელანა. ძალიან კარგი. სხვა როგორ ახარ გოტე, ჰა? რა ვიცი, ახლა ისე მერიდებოდა, ახლა რო დაგირეკე იმ ფულზე რას. აი პირდაპირ არ ვიცი რა. არა ცვანია გოდე, მე ისედაც ვაპირებდი მაგას. ხო, ვიცი, რო ვაპირებდი. ახლა საბჭი როგორ ახარ? თამაზი როგორ არის, თამაზი? კარგი, ახლა მაგის ამბავი შენ არ იცი? რა? გაკოტრდე ეს. როგორ? რა და ქათმის ბარგლები შემოქონდა და გემი ჩაძირულა ზღვაში თურმე, თავის ბარგლებიანად. მაშინ აი ახლა თევზი უნდა რომ შემოიტანოს. ხედავ. ისე ეთერი როგორ არის? არ ხვდები? ეთერი კი, ამასინაც შევხვდა. საბერძნეთში იყო 2 წელი. ასა. მოხუცულიდან. მოხუცულიდან? კი. რამდენი წლის იყო ის მოხუცი, ეს რო ულიდა? ეს თვითონ 70 წლისაა და. ხო, რა ვიცი, ასე მითხრა დებოკით გამომიშვეს. რა თქმა. ხო, კიდე ვიკითხავდი ვინმეს, მაგრამ მეშინია არ მინდა. კოტე. ხო. საღამოს მექნება ფული და დღესვე მოგიტან აუცილებლად. რას? აი, ის მირეკავს, ვისთვისაც მინდა ეს ფული. ხო. ალო. ხო. ხო, შვილო, ხო. არის ნერვიულო? საღამოს ფული გექნება. რომელ საათზე? არა, საათი არ ვიცი, ვიკითხავ და დამირეკე მერე. ხო. საური ახლა ძალიან გთხოვ, შენ ზუსტად მითხარი, რომელ საათზე გექნება ეს ფული. დაურეკავ და ვეტყვი კაცო. ერთი წუთით. აჰა. ალო. ხო, შვილო, მე ვარ. იცი რა მაინტერესებს? ხომ არ ვეტყვი ზუსტად რომელ საათზე მექნება? ჰა? დამერეკავ და მეტყვი? კარგი. აი დამერეკავს და მეტყვის. აბა შენ რა მართლა? მე. ალო, ხო. კარგი, ნუ ნერვიულობ. გეტყვი, რომ იქნებ 6-ისთვის მოახერხოს. ხო. ზაური. ახლა კი შეგაწუხე, მაგრამ ახლა იქნებ კითხვა ახლა 6 საათისთვის თუ მოახერხებს. რა ვიცი ა? დარეკა. ალო, ისმენ. ჰა? კარგი, ძალიან კარგი. მეც 6-ისთვის მჭირდებოდა ზუსტად. კარგი ბიჭი ხარ. მოდე, წავედი ახლა მე. და 6-თვის მოგვიყვება. მოიცა ვილაპარაკოთ ჭადრაკი ვითამაშოთ კაცო. ჰა? არა, მეჩქარება საქმეები მაქვს. მაგი საღამოსთვის გადავდოს და მერე ჩვენაირად კი, ჩემო საური კი. აბა წავედე გენს. მოგენაცვალე. მოიცა. აი ეს გოგო ვინ არის? აი ეს არის. ბიონსე, ბიჭო, ბიონსე. ბიონსე? ხო. აი გოგო არაფერად, ა? აი კი არა, გადასარევი. აბა კარგად იყავი, წავედი აბა. ხო, წავედი. რას ლაპარაკობთ? ესე იგი მიხვდა. მიხვდა და სამსახურიდან წამოვიდა? მე არ მეგონა თუ ასეთი ჭკვიანი იყო. უკაცრავად. ხო. კი, ნუ ხო, ნუ რას ვიზამთ ახლა, ნუ რაღაცას მერე მოიფიქრებთ ალბათ კიდე, ხო? კარგით, მაშინ ახლა მივცემ იმ ფულს, იმ 1000 ლარს, რომელიც თქვენ მომეცით თეკლასთვის რომ მიმეცა. კი. არა, რა თქმა უნდა, ისე მივცემ, რომ ვერ მიხვდეს თქვენი, რომ მომეცით, რომ მისთვის მიმეცა. ხო, კი, კარგით. ხომ გითხარი მიხვდება მეთქი? კი, მითხარი. წააგე, მომეცი ახლა ტელეფონი. აჰა. ხნიკა რა. მომისმინე ახლა თეკლა რომ მოვა. ვერ უნდა მიხვდეს ჩვენ რო ვიცით, გაიგე? კარგი. ხო. პაპა მთელი დღე მექნება. მთელი დღე? კარგი. უი, მოხვედი თეკლა. ხო, მოვედი და სამსახურიდანაც წამოვედი. რას ლაპარაკობ, რატო? რატომ და ლაშა, მე ხო მეგონა რომ ჩემით ვიშოვე სამსახური. ხო. თურმე მამა ჩემს უთხოვია თავის მეგობრისთვის. არ წარმოგიდგენია რა მითხრეს ლაშა. შენო არაფერი არ გააკეთოო და 2000 ლარი გექნება ხელფასი. უნდა წამოსულიყავით ეხლა თორე, აბა ასეთ პირობებს როგორ გაუძლებთ? კარგი რა ლაშა, რა დროს ხუმრობა? ხო, რა ვიცი. ისა, თეკლა, მომისმინე ეხლა ეგ ადგილი გათავისუფლდა და არ აკავს ვინმე ნაცნობი რომ მე მიმიღოს? კარგი იყო მომეწონა. შენც უკვე უყურებდი. აქ რა მინდოდა არ ვიცი, გამატარე. მართლა რა გინდოდა მართლა რა ლაშა, არ ვიცი რა ვქნა, რას გადამეკიდა ეს მამა ჩემი? ჯერ ეს ახალი მანქანა მიყიდა, მერე ეს სამსახური რა უნდა ჩემგან ვერ გავიგე. აბა, მამა რო ამას გაგიკეთებს, სხვა რას გაგიკეთებს კაცო? თეკლა, მამა შენი ტელეფონს არ გაჩუქებს? ოხ, ნიკა რა. კარგი იყო, ეგ მე მომეწონა. ეს ტაქსი? რაღაც გამახსენდა. მოიცა, რაღაც გამახსენდა ტაქსიო. აბა რა? ესე იგი, იცი რა უცნაური ტაქსი შემხვდა ლაშა? აბა რა უცნაური? ესე იგი, სახლში რომ მომიყვანა ფულიც არ გამომართვა და თან თავზე ის ტაქსის ნიშანიც არ ქონდა მე მგონი. დედა, რა უცნაური ტაქსი იყო? აჰა, გასაგებია, ეგეც მამა ჩემის გამოგზავნილი იქნება. აი, ნახე რა, რას აკეთებს? ღირსი არ არის, საერთოდ არა იყო მაგისგან ფული და სხვას გამოართვა? ხო, მაგალითად მე. აჰა შენ ფული. რა არის ლაშა ეს რა ფულია, რა ფულს მაძლევ? რა, მარტო შენ კი არ გაძლევ. ხელფასია და ასე ნიკასაცვა, ნიკა გამომართვია, ჰა ეს შენ. ხო. არა ლაშა, არ მინდა ძალიან დიდი მადლობა. კარგი ეხლა თეკლა რა ვთქვი? არ მინდა ლაშა, არ მინდა. არ მინდა ლაშა. მართლა? ხო. არ მინდაო თეკლამ და მომეცი ახლა შენც. აჰა, დაიწყო ისევ, არ გაჩერდება ახლა მთელი ღამე. ო, რა მართლა არ გაჩერდება ეგ მთელი ღამე. თეკლა. გინდა დავნიზლავდეთ მე და შენ რო ეგ აღარ გაიცინებს. არ მინდა ვაშ. როგორ ეხლა მე დაგენიზლავები რამდენჯერაც გაიცინებს, იმდენ 100 ლარს მოგცემ და თუ არ გაიცინა, შენც 100 ლარი მომეცი. არ მინდა მეთქი ვაშა. ნუ მაშინ რამდენჯერაც გაიცინებს მე მოგცემ იმდენ 100 ლარს და თუ არ გაიცინა შენ არაფერი არ მომცე. ხო, კარგი ვაშა, როგორც გინდა ისე ქენი. როგორც როგორც მინდა, ხო? ძალიან კარგი, ესე იგი შევთანხმდით, მე და შენ დავნიზლავდით, რამდენჯერაც გაიცინებს იმდენი 100 ლარი, მე რო არ თქვა არაფერი. ბიძიანა, საერთოდ რო არ მისცე ეგ ფული. ნე, რა არ უნდა მივცე ახლა წესიერად შენ. შეხედე, როცა გინდა მაშინ კი არ გაიცინებს. რა იცი, იქნებ დღეს საერთოდ არ აპირებს გაცინებას. არა ვითომ? მე ვიცი რაც უნდა ვქნა. აი ხო გაიგე რომ გაიცინა, გამომართო, წავაგე 100 ლარი. ნუ აგდებ, კარგი მერია იღე. ხო. მაშა, ყავა აღარ გვაქვს? ყავა არა გვაქვს. არა ხო? არა. გინდა დავნიზლავდეთ, თუ ყავა გვაქვს, მე მოგცემ 100 ლარს, თუ არა გვაქვს და შენ მომეცი. აი, აქ ყოფილა. წავაგე ლაშა, ხო და აიღე ეს შენი 100 ლარი. აი თეკლა, ახლა მე წავაგე 100 ლარი, აჰა შენ. აი თეკლა, კიდე წავაგე, აჰა შენ. აი თეკლა, კიდე წავაგე, აჰა შენ. კიდე ეს მთელი ღამე რო არ გაჩერდეს, რა ვქნა მერე? ჩუმად გაგიყვანა მინდორში, ჩუმად დაგისხავ ღვინოსა. ისეთ სიმღერებს გიმღერებ, თვალსემლი მოედინო სალო. გამარჯობა. არაფერი. კი, კარგად ვარ, კი. ბოდიში გავჩუმდები. კარგი. ბოდიში. ბაბუ, რა იყო? ეს კარაქიანი პურები რომ დაგიჭერი ჯარისკაცებად, რატომ არ შეჭამი ბოლომდე? სამი მოვკალი, ერთი დაჭმილი დავტოვე, რა გინდა? საჩუქარი მომიტანე, ბაბუ? არა, შვილიშვილი ვიყავ. არ მომიტანია შენთვის, ბაბუ, არ მომიტანია მეთქი შენთვის, გეუბნები და მომისმინე და გეტყვი რა. თეკლას უყიდე, საღამოს უნდა შეუტანო და ვაჩუქო. ხო გამოტყდი, თეკლა მაღაზე უარს გეტყვის და მომეცი მე. სვეტას გავახარებ. რა სვეტას გავახარებ, ბაბუ, მოისადე კაცო, საჩუქარი უყიდე ადამიანს. ვინ არის ეს? უი, ის არის ჩემი მეგობარი, ჩემი ზაური, გაური. ზაური? ზაური? მოიცა, ეს ის ზაური არის, მე რო პატარა ვიყავი, რომ მოდიოდა ხოლმე, რომ ქეიფობდი, დაждდებოდი, დალევდით ხოლმე და მე რო დაიწყებდი ხოლმე. აბა პაატა, ეხლა გიტარაზე დაუკარი და გვიმღერე. აბა პაატა, ეხლა სალტო გააკეთე. აბა პაატა, ეხლა სკამზე დადექი და ბაბა. ბაბუ. კარგი, გაუგო, ხო. გამარჯობა. აბა? აი ეს პატა, რა მხელა გაზრდილი ხარ? გავიზარდე, აი. ბატონო, გადაიყვე. აუ, დამავიწყე. რა იყო? როგორ ახართ, როგორ? პატა, რა მხელა გაზრდი ხარ? აი მხელა მახსოვ ხარ. ხო. გიტარაზე კიდე უკრა? გახსოვს გიტარაზე რო გამღერებდი? ხო ამილების ქვეყანა. რა სალტოსაც იჭიმავდი, არა გახსოვს? არ მახსოვს, არაფერი აღარ მახსოვს. არაფერი ბოდის გიხდით. მოდი მე ახლა დაახტოვებ, ჯობია დაახტოვებ და თქვენ იყავით აქ. აუ დაახტოვებ. რა უცებ გადის ეს დრო რა? მოდი. მოდი. აი ახლა მე და მირეკავენ და ფულს მომიტანებენ. და ფულს ვინ მომიტანს, იცი? იცი ვისთვის გჭირდება ეს ფული და ვინ მთხოვა? პატა! პატა, გააგეგარები? რა არის ბაბუ? გარები გააგე. რა ვიცი, გითხარი დაგტოვებთ მეთქი და ეხლა ყოველ წუთს თუ დამიძახე რაღა დატოვება გამოვიდა, ხო რა ვარ. რა ვიგე? პატა, მოუტანეს თუ იცი ფული კოტეს? მე რა ვიცი, აბა მოუტანეს, მე რა ვიცი. გუგა. მიხვდი აქ რომ ვიყავი? გამარჯობა. მოიცა, მოდი. მომიტანე ბიჭო ფული? არა, იცით, კოტე ბაბუ, როდის მომცეთ ფულს? ვიცი. მეორე მომეცი ფული რომ მივცე. გუგა, მომეცი ფული და მივცე, გუგა. კოტე ბაბუ, მომეცი ფული რომ მივცე. ფული მოვიდა მივცე. გუგა, მომეცი ფული და მივცე. კოტე ბაბუ, ფული მომეცი და მივცე. მოიცა, ერთი წუთი ბოდის გიხდი. ეხლა წეღან კი გითხარი დაგტოვებთ მეთქი, მაგრამ აქ ისეთი რაღაცა ხდება, რომ მოდი აღარ დაგტოვებ და აქ ვიქნები. აბა, წავიდა ეხლა. მომეცი ფული რომ მივცე. მომეცი ფული რომ მივცე. აბა, წავიდა. გუგა, კოტე ბაბუა, მიეცი ფული რომ მიცის. მიეცი ფული, მივცეთ ხალხო ერთმანეთს ფული. რატომ ატოლებთ, რატომ ამოლეთ? მიეცი ფული რომ მიცის, მიეცი ერთმანეთს ფული. მიეცი ფული. რა უყოთ ეხლა ამ ფულს, ა? რა ვიცი, მე გითხარი, კომპიუტერისთვის ბევრი დისკები ვიყიდოთ მეთქი და თუ არ მოგწონს ეს იდეა, მოიფიქრე შენ. თეკლა, რატო არა იღე შენი მოგებული 1000 ლარი? იმ ადამიანმა ხო გაიწინა 10 ჯერ, ხო და 1000 ლარი მოიგე. 10 ჯერ კი არა, 11 ჯერ გაიცინა. 11 ჯერ არ ითვლება ის მე-11, ისე ომახიანად არ გაუცინია მე-11. სიცოცხლე. სიცოცხლე კი არა, 1000 ლარი უნდა გეთქვა. ხო. აი თეკლა, შენი მოგებული 1000 ლარი როგორ წავაგე რა ბედი მაქვს? რამდენ სიცინუსის გოგო რა არის? რა არის? კი რა ვაშარა, ეგ იყო არასერიოზული თამაში. ეხლა რაღაც ნამდვილი თამაში რო იყოს, ყოფილიყო ავიღებდი კიდე, რა ვიცი. ახლა არასერიოზული რა, ბანკო? თუნდაც. ახ რა, სად არა მაქვს კარტი? ბიძია, ნახე შენ რა დიშვილი ყავს. რა. რაში? ვა, შენ მოკლედ სულ გაჩუქებ იმ მობილურს რა, ისე კარგად იქცევი. აი, თეკლა, ნახე, სულ ახალი კარტი ვიშოვე. მოდი ვითამაშოთ ახლა მე და შენ თამაში. ეს ეგერ გადავდო, ეს გადმოვიღო. აბა რა ვითამაშოთ? რა ვითამაშოთ და ბევრ კარტა. ბევრ კარტა? ხო, ბევრ კარტა. მოდი, ასე. აი ესე, უნდა მეც მოთამაშეთ რა გიხვეწები. შენ არ იცი ბევრ კარტას რომ მარტო ორი ადამიანი თამაშობს? ხო. ხო და ეს ბევრ კარტა როგორ არის? ან პირველად მესმის არის. ძალიან ადვილია, ახლავე აგიხსნი. მიდი, აიღე. კარგი. ხო. ბევრ კარტა. ხო და ეხლა რა უნდა ვქნა? ავიღე ხელში კარტი. ეხლა? ხო. რა უნდა ქნა? რა გყავს? ორიანი გული და დამა აგური. აუ! რა? წავაგე. ხო, მაგრამ შენ რა გყავს? მე რა მყავს რა, ორი ტუზია. აბა რა კარტი ეგ არის? ხო. მოვიგე ესე. მოდი, აი ახლა კი ნამდვილად მოგიგებ. აი ახლა კი ნამდვილად მოგიგებ. აჰა. მოდი. ოპა. აჰა. აბა რა გყავს? 10-იანი აგური და ვალეტი ჯვარი. ვა, აზი ხარ ბიძია. 1000-იანი ბიჭი მოვიდა. ჯან, მართლა? 1000-იანი რაბედია რა, რაბედია, კიდე წავაგე რა, კიდე წავაგე რა. ხო. ხო, აბა კიდე დაარიგე. ხო. აუ ბიძია, მე მოვჭრი რა. შენ მოჭრი, აჰა, მოჭერი. აჰა. აბა. აბა, მოდი, ნახოთ ახლა ვინ მოიგებს. ჰოპა. ეს აირია ლაშა. რატო? კალენდარი ამომივიდა. რა, ეგ არის ყოვლის შემძლე კალენდარი. კიდე წავაგე რა, კიდე წავაგე. აჰა. ეს კალენდარი თუ ამოვიდოდა ნამდვილად არ მეკონა. ყოვლის შემძლე. ყოვლის შემძლე. კი. ხო. აბა. რა ხელი აქვს ნიკას? ხო. მოდი ეხლა. აბა. ესე იგი ეხლა ვარიგებთ და ვნახოთ ვინ მოიგებს. აჰა, ესე იგი დავარიგეთ, ხო? მომისმინე, შენ ეხლა კალენდარი ამოგივიდა, ხო? კი, ყოველი შემძლე. ხო, ამ დროს იცი რა ხდება? რვა მაგდება. რვა მაგდება, კი, თამაში რვა მაგდება და 800 ლარზე ვთამაშობთ ახლა ჩვენ. ხო, აბა მიდი. აბა მიდი და მოდი, ჰე. ხო. წავაგე. რა? ორი რვიანი მყავს. მეც ორი რვიანი მყავს, ლაშა. კარგი, თავიდან დაარიგე მითი. არა. ამ დროს ქალი იგებს. თუ ორივე ქალია. კი, ამ დროს ქალი იგებს და ქალს აქვს უპირატესობა. ხო და თუ ორივე ქალია მეთქი? კიდე. არ შეიძლება ქალი რო იყოს. ამ თამაშს მარტო ქალი და კაცი თამაშობს. ხო, თვითონ სიტყვა გვეუბნება, ბევრ კარტა. მოკლედ, ესე იგი, შენ მოიგე 1000 ლარი. ხო. არა, ლაშა, 1000 არა, 1100. შენ ხო თქვი ის რვა მაგდებაო, ყოვლის შემძლე კალენდარიო. ხო და 100 ლარი გაქვს კიდე მოსაცემი. 100. მოდი კიდე ვითამაშოთ. მოდი. ხო, მოდი. უცებ დავარიგოთ, უცებ მოჭერი. ასე, ხო. აბა მოდი, ნახოთ ეხლა ვინ მოიგებს. აი, მე მოვიგე, ესა რა ქვია, ორი გული მყავს, ხო? ხო? კი, მე მოვიგე. 100 ლარი გაბათილ და 1000 ლარი შენი. აი, მე რო არ მომაჭრევინე, აი? ხო. კიდე დავარიგოთ, კიდე აბა. კიდე? ხო. აღარ მინდა მეტი. აჰა. გასაგებია. გეშინია და გარბიხარ, არა? ხო, მეშინია და გარბიხარ, კი. ისე ბევრ კარტაში მოგებული აღებს კარს. ეგ მინუსი აქვს მაგას, კი. მოდი გუგა, მოდი. გინდა ბევრ კარტა ვითამაშოთ. რაო? მოდი, შემოდი. აჰა. მიდი გუგა, ჩადი. ორივე ჩადი, მიდი. შენ ჩამოდი? აჰა. წააგე, მოიგე. აუ რა მაგარი თამაშია ეს ბევრ კარტა, ე. აბა. რა შევით ეკლა? წავაგე. ხო, კარტი არ მოდის საერთოდ და. რენერეცა. ხო, მე მივხვდი ლაშა. ბევრ კარტაში მხოლოდ ახალბედა მოთამაშეებს უმართლებთ. აუ 1000 ლარი რა მაგარია შე. ვაიმე. მომკლავს მამა შენი რა. რა? რა მამა ჩემი? მე გავედი. ლაშა, მითხარი რას ნიშნავს მომკლავს მამა ჩემი? და რა? ხო, არა, რას ნიშნავს? ტორონჯაძე ხო ვარ მე? ხო და ან მომკლავს მამა შენი ტორონჯაძე რო ვარ. ოი, გამომეკიდება ხო, ოი შე ტორონჯაძე, ო, და ერთხელ ხო გამომეკიდა და გადაურჩი და მაგ დროს კარგი. გასაგებია ყველაფერი, გასაგებია ლაშა. ხო, ვიცი ის მამა ჩემის მოცემული ფულით მომაგებინე, ხო? გასაგებია. და ეხლა კარტი მოგდიოდა და მე რაც მოგაგებინე. აი, აიღება მე შენის ფული. არა გუგა, არა, ეს შენი ფულია, წადი და ბინისქირა გადაიხადე. არა, რას ამბობ ეხლა? არა, მე გეუბნები, წადი და გადაიხადე. მეხოცები აიღე. არა, გუგა, გადაიხადე ბინისქირა. აი, როცა მექნება, აუცილებლად დაგიბრუნებ რა, დიდი მადლობა ეხლა, დიდი მადლობა. კარგი. ხო, არაფერსაც არ დამიბრუნებ. ხო, აჰა. ათოსანი ბიჭია რა. როგორ ვერ მივხვდი რა. რა ვიცი, ეს ათოსანი ბიჭი კარგად მოვიფიქრე, მე მომეწონა. უმად გაგიყვან მინდორში. უმად დაგისხავ. ლაშა. ხო. ისმინე თეკლა სახლშია? სახლშია, ხო? სახლშია, ხო? აი, საჩუქარი უყიდე და ეხლა შენ მითხარი რა ფორმით მივართვა. რა ფორმით მიართვა? ხო, რა ფორმით მიარტვი და ცალფეხზე ჩაიმუხლე და ასე და აპყარი ეს და თვალებში უყურე. იცადე ეხლა ხუმრობის დრო მე სერიოზულად გეკითხები ეხლა საჩუქარი. აბა რა ფორმით უნდა მიართვი რა. ეს შენ ძვირფასო თეკლა. მოიცა, ეს რაღაა? სუნამო საჩუქარი. აჰა. გასაგებია, ესე იგი კი მამაჩემმა შენთანაც მოაღწია. მომეცი აქ. რა ხდება, რა ჭირს ამას? მოეწონა, გარედან წავედი მე. მოიცა თეკლა, ერთი წუთი, სად მიდიხარ, რა ხდება? სად მივდივარ და მამაჩემს უნდა მივუტანო უკან ეს. შენც ჩაები არა მამაჩემის თამაშში. რა მამაშენის თამაში? ბრალი არ მიდევს ამაში. რა ვიცი, ეს ისე ექსპრომტად ლექსებს ხო თხზაო ხოლმე მე, რა ვიცი რა დავაშავე. ბატონო ზაურ, უკაცრავად რომ დაგიგვიანეთ, აგერ თქვენი ქირის ფული. ვა, რა კარგი ბიჭი ხარ, მოიტანე რა. ბატონო კოტე. აი შენი ვალი. და დიდი ბოდიში რომ ამდენ ხან დაგაგვიანე ეს, ა? ეგ არაფერი, ა? ბაბუ, შენი ფული. რომ თხოვე. ვა, რა მაგარია, წავალ ჩავიწერ. ეს რა? კოტე, რა ხდება ეს რა? რაც ხდება, ის ხდება. აი.